მე ვარ ანიტა თევზაძე, 6 წლის. ვსწავლობ 22 საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმეა შეხატვა, ჩეკვა, სიმღერა. ყველაზე უფრო მიყვარს ხატვა. ხატვა რომ დავიწყე, ვიყავი 5 წლის. მე ვიცი ჩისარტყელას გახატვა, გოგონას, გემების, თოვლის. ყველაზე კარგად ვხატავ თოვლს. ძალიან მიყვარს თოვლი და თოვლის ბაბუა. თოვლის ბაბუას სულ მოაქვს საჩუქრები. სანსან მომიტანა სტიჩი. წელს მინდა რომ მომიტანოს ჩემ ხელა თოჯინა. ძალიან მიყვარს თოჯინების თამაში. სახლში მყავს 40 თოჯინა. ჩემ საყვარელ თოჯინას ქვია ელზა. ძალიან ჭკვიანია და მიჯერებს. არა ზარმაცი და გაკვეთილებს სწავლობს. ერთხელ გავყიდე ნახატი. რა ღირდა და 2 ლარი. მე როცა ფული მაქვს კამპეტებს ვყიდულობ. ჩემი საყვარელი ტკბილეურია შოკოლადი. აუცილებლად უნდა იყოს შავი. საყვარელი საჭმელია მაკარონი ყველიანი. მე ვიცი ყავის მოდუღება. ჩემი საყვარელი ფერია იასამისფერი. არ მიყვარს მწვანე, იმიტომ რომ ბიწისფერია. ძალიან მიყვარს ჩემი სკოლა, იმიტომ რომ კარგი მასწავლებლები მყავს. კარგი კლასელები მყავს. ჩემ კლასში მხიარულია სესილიკო. ყველაზე მშვიდია ბეატრის აკვასბა. ყველაზე ჭკვიანია შეშილი ფარტენაძე. მე ვარ ყველაზე ლამაზი. ჩემი საყვარელი მასწავლებელია მაია მასწავლებელი. იმიტომ რომ ლამაზია და ჭკვიანია. ჩემი საყვარელი საგანი ქართულია. მინდა ვიყო 7 წლის, იმიტომ რომ დიდი ვიქნები. სამოგზაუროდ მინდა რომ სომხეთში წავიდე. სახლში ვცხოვრობ მე, დედიკო, ბაბუა, ბებია, მამიკო, თემუკა. თემუკა არის ჩემი ძმა. თემუკა არის 15 წლის. თემუკა არის ჭკვიანი, სიმპათიური ჭკვიანი. ისეთი ჭკვიანია, ორჯერ ვთქვი. მამიკო არის სიმპათიური, გაღიმებული. ახლა არის გემზე და ძალიან მენატრება. მე ვარ მამიკოს გოგო. ერთი სული მაქვს, როდის ჩავეხუტები. დედიკო არის ლამაზი და მხიარული. აკეთებს გემრიელ საჭმელებს. ჩემი საყვარელი საჭმელია ბულიონი. უკვე ერთი წელია დავდივარ ჩეკვაზე და ჩეკვა ვისწავლე ძალიან კარგად. მე ვიცი აჭარული ჩეკვა. საყვარელი რედია ეს. ერთხელ მქონდა კორჩეთი. ძალიან კარგად ვიჩეკვე. გავიმარჯვეთ და პირველი ადგილი დავიკავეთ. მაქვს ჩემი ჩეკვის ფორმა. აქ აჭერია ორიონი და არის შავი. კიდევ ვაპირებ 5 წუთით ჩეკვას. ჩემი ჩეკვის მასწავლებელს მარინა მასწავლებელი ქვია. ის არის ძალიან კეთილი და კარგად ჩეკვავს. მაგრამ მე უკეთესად ვჩეკვავ. ჩემი კორჩეტი მინდა რომ თბილისში იყოს. ჩემი საყვარელი წიგნი დედაენა. უკვე მაქვს 10 წელს წაკითხული. უკვე ვიცი ზეპირა. ასევე მიყვარს მულტფილმების ყურება. საყვარელი მულტფილმია მიკი მაუსი. ძადასწული ჯოხი რომ მქონდეს, მამიკოს ბათუმში გავაჩენ. ძალიან კარგად ჩავეხუტი. წინა ბავშვმა დამიტოვა შეკითხვა. რომელი სიმღერა მიყვარს? მე მიყვარს კონქიას სიმღერა. სამწუხაროდ ეს მუსიკა აღარ მახსოვს. შემდეგ ბავშვს უტოვებს შეკითხვას. რომელი ქვეყნის დედოფალი იქნება? მე ვიქნებოდი ჩინეთის დედოფალი. ბედნიერებ არი მამიკო რომ ჩემო და კარგი დედიკო მყავს. მე ვარ ბედნიერი ადამიანი..